კაცი მარტო ცხოვრობს, არავითარი ცოლ-შვილი, არა თავისთვის გემრიელად ერთი კაი ქეიფიდან მოდის და ქალბატონთან ხუტუნი მოუნდა. რა ვიცი ახლა როგორც ხდება თანამედროვე ცხოვრება ტელეფონით რა გადარეკა, გადმორეკა, მოუვიდა. გაატარეს მშვენიერი საღამო. ეს ბიჭი კარგად ცხოვრობს, ლამაზად, გემრიელად, ცოტა მდიდარიც არის. და მოეწონა ახლა ამ ქალბატონს რა, ამასთან ქუქუნებაში ყოფნა. გაცილა და აწუხებს, ურეკავს, დაურეკავს როგორ ახლა ნუ გამანებე თავი არ მცალია ერთხელ, ორჯერ, ერთი კვირა არ ასვენებს რა. მერე ერთი დარეკა და შეუკურთხა, ხო გითხარიო, შენი დედა და შენი ასე და ამანებე აქ აღარ დარეკო თუ არა, ამოგიგიდებ ყველა. გაუთიშა ტელეფონი და აღარ რეკავს რა, გავიდა ერთი ორი კვირა. გადაავიწყდა ამ კაცს ახლა. ორი კვირის მერე ურეკავს და ალო გისმენთ, აი გადაგიარა წყენა? ანუ აღარ გადაგიარა წყენამ კაი. აღარ შემაგინებ, გადაგიარა წყენა. კარგი.